ale je vaši ekonomici, ja teraz tak si ja sam tu chváľu. ჩემს სინამდვილეში, ჩემი მასწავლებლობის 32 წლის მანძილზე პირველი შემთხვევა რომ არ მყავს პირველი კლასელი და ეს ჩემთვის პირადი ტრაგედიაც არის და ცხადია მთელი სოფლის ტრაგედია. ამ პრობლემაზე ზრუნვა ხელისუფლებისთვის ნომერ პირველი უნდა იყოს, თორემ უბავშვო სოფელი ცხადია არის მკვდარი სოფელი, სადაც არ არის ბავშვი. მე გამოსავას იმაში ხედავ მხოლოდ და მხოლოდ არ ვარ ორიგინალური, რომ უნდა შეიქმნას აუცილებლად დასაქმების კერა, რაიმე საწარმო, რომ შეძლოს ახალგაზრდა ოჯახმა ფიზიკური არსებობა, რეალური შემოსავალი ჰქონდეთ მათ და არ მოუხდეთ სოფლიდან გაქცევა. უმრავლესობა გარბის, რეალობის წინაშე მდგარი, რომ მათ ფიზიკური არსებობა არ შეუძლიათ, არ არის შემოსავალი. წირი სოფლებია, ჩვენი სოფლები იცით, მაღალმთიანი და წარმოუდგენელია აქ სოფლის მეურნეობით ადამიანმა და თუნდაც თავისი შრომით, რაც როგორც არ უნდა იშრომოს, მიიღოს ის შემოსავალი, რაც საჭირო იქნება მისი ელემენტარული პირობების დასაკმაყოფილებლად, რაც ფიზიკური არსებობისათვის არის საჭირო და აღარ ვლაპარაკობ ხოლმე რაღაც მაღალ მატერიებზე და მაღალ მოთხოვნებზე. რეალობა ის, რომ ახალგაზრდა ოჯახები ნაკლებად რჩებიან სოფელში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ზრუნავთ ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაზე, ეს იქნება გამოხატული კეთილმოწყობილ გზის სახით, გარეგანათება, გაზის შემოყვანა თუ ასე შემდეგ, მაინც ადამიანები დამოკიდებულნი არიან საარსებო წყაროზე და იმაზე, რომ მათ ქონდეთ სამუშაო ადგილები. ავტობანის შენდება, ფონაძირულა ჩუმათელეთის გზა შენდება, ბაზალეთის სარგოშის დამაკავშირებელი გზა შენდება, კერძო სექტორში კი ბატონო დროებითია, მაგრამ შინამეურნეობა, სოფლის მეურნეობის მიმართულებით გარკვეული ხელშეწყობა არის. არიან ოჯახები, შემიძლია გითხრათ, რომ საჯარო სექტორში არიან დასაქმებულები, მაგრამ ესე იგი კიდევ უფრო მეტი შრომა გვჭირდება, უფრო მეტი ზრუნვა გვჭირდება სოფელზე. ამაზე ვთანხმდებით ყველა ხელისუფლებას და საზოგადოებას. ყველა ვიცით, არ არის პირობები სოფელში ახალგაზრდების დასაქმების. ხო, ხო, ვხედავ თუ არ არის პირობები. აქ არც არის საწარმო ისეთი, რომ ფუნქციონირებდეს და დამაგრდეს მუშახელი. არც არის პოლიტიკა ისეთი, რომ ხელს უწყობდეს დაუსაქმებელ ხალხს დასაქმებისათვის. აწარმოებს საქართველოში ასეთი პროგრამა, ხო არა? ვერ ასრულებს ეს თავის მიზანს, ვერ აღწევს. მიტო ვერ აღწევს ეს თავის მიზანს, რომ რაღაცა აკლია, ამაზე უნდა იზრუნოს. ვინ ისევე ხელისუფლებამ რაღაცებს რო ლაპარაკობენ, ჯელობენ. აი ამ საკითხებზე უნდა იყოს ჯელობა სწორედ. რატო ვერ მუშაობს? თუ მუშაობს, მაშინ რატო გარბის ხალხი ევროპაში და რუსეთში? ესე იგი არ არის საიმისო პირობების შექმნილი და მიტომ არის ყველაფერი რაც არის.